ეს ჩვეულებრივი მაგნიტია. მის სინჯარასთან მიზიდულობას მინაში არსებული ნანოსითხე განაპირობებს. მაგნიტური ნანონაწილაკების გამოყენებით ქართველმა მეცნიერებმა მედიკამენტის ორგანიზმში მიზანმიმართული მიწოდების უახლესი სისტემა შეიმუშავეს. რამაც შესაძლოა ონკოლოგიური დაავადებების აქამდე არსებული პრაქტიკა სრულად შეცვალოს. ჩვენ აქ ვახორციელებთ მაგნიტური რკინის ოქსიდის ნანონაწილაკების შემცველ მაგნიტურ ნანონაწილაკების სინთეზს, რომელსაც შემდგომში გარცა ბიოთავსებადი სხვადასხვა სახის ორგანული მოლეკულებით და შემდეგ ხდება მათი ფუნქციონალიზაცია კიბოსაწინააღმდეგო წამლით. ვლადიმერ ჭავჭანიძის სახელობის კიბერნეტიკის ინსტიტუტი დაარსების დღიდან უკვე 61 წელია მულტიდისციპლინალურ კვლევებს ახორციელებს. დღეს თანამედროვე მსოფლიო მედიცინაში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას ქართველი მეცნიერები შედეგით პასუხობენ. ლაბორატორიაში მაგნიტური ნანონაწილაკების სინთეზის უწყვეტი ტექნოლოგიური ხაზი შეიქმნა. მულტიფუნქციონალური ნანონაწილაკების ორგანიზმში შეყვანის პირობებში პრეპარატი მხოლოდ დაავადებულ კვანცში გაიხსნება და არა ჯანმრთელი, არამედ სიმსივნური უჯრედების ლიკვიდაციას მოახდენს. მაგნიტური ნანონაწილაკი თითქმის არ არის ტოქსიური. მისი უპირატესობა იმაში არის, რომ მისი მართვა შეიძლება მაგნიტური ველით. რამდენიმე თვეში ჩვენ ვამთავრებთ ინ ვიტრო კვლევებს, ანუ უჯრედები გვაქვს შესყიდული და ამ უჯრედებზე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ხდება ამ ჩვენს მიერ შექმნილი ნანოსისტემების ზემოქმედების ეფექტის შესწავლა. და შემდეგ უკვე გადავალთ ინ ვივო კვლევაზე, როდესაც განახორციელებთ იგივე კვლევებს თაგვებზე. ტექნიკური უნივერსიტეტის კიბერნეტიკის ინსტიტუტის ოპტიკურად ანიზოტროპული სისტემების განყოფილებაში თხევადი კრისტალების თვისობრიობას ჯერ კიდევ 50 წლის წინ იკვლევდნენ. როგორც თანამედროვე სამედიცინო, ისე ტელეკომუნიკაციების მიმართულებასთან ერთად, მეცნიერ თანამშრომლები თხევადი კრისტალების პარამეტრების ფართო არეალის გამოყენებას ყოფით ცხოვრებაში გეგმავენ. ერთ-ერთი პროექტი ჭკვიანი ფანჯარაა, რომელიც გლობალური დათბობის პირობებში მზის ხივს აირეკლავს და დახურულ სივრცეში ზედმეტ ენერგიას არ შემოუშვებს. ჩვენს მეცნიერებად შემუშავებული იქნა ეგრეთ წოდებული ქოლესტერულ თხევადპირისებრ დაფუძნებული ჭკვიანი ფანჯრები, რომელთა მუშაობის პრინციპი შემდეგში მდგომარეობს, რომ როდესაც ვთქვათ ტემპერატურა დაბალი, აქ უშო ტემპერატურაზე ლაპარაკი, ფანჯარა არის გამჭირვალე, ხოლო როცა ტემპერატურა იწევს მაღლად, აი ეს უკვე ჩვენზე დამოკიდებული, დავუშვათ 20 გრადუსზე ან 30 გრადუსზე უფრო ზემოთ, ეს ფანჯრები გადაიქცევიან ამრეკლავ სარკეებად. ლაბორატორიაში ასევე ფოტოქრომულ ნივთიერებებს იკვლევენ, რომელთა ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული წარმომადგენელი სპიროპირანებია. მეცნიერების ყურადღება გამახვილდა ამრეკლავ დისპლეებზეც, რომელიც შემუშავდა საქართველოში და მისი დანერგვა მსოფლიო პრაქტიკაშია შესაძლებელი. როდესაც ზეზე ვდგავართ და ვიყურებთ ჩვენს მობილურში ან კომპიუტერში, ის ყოველთვის არის დამუქებული, იმიტომ რომ შიდა განათება არ ყოფნის, ანუ ვაძლევთ ჩვენ შიდა განათებას და ჩვენს მიერ ახლა შემუშავებული არის ეგრეთ წოდებული ამრეკლავი დისპლეები, რომლებიც იყენებს გარე განათებას, ანუ ეს იქნება მზის განათება თუ ხელოვნური განათება. და აქ ჩვენ პირიქითაც არის, რაც უფრო კარგად არის განათებული გარემო, ჩვენი ამრეკლავი დისპლეი უფრო კარგად მუშაობს. ხრას 72 წელს პოლარიზაციულ ჰოლოგრაფიაში ჩატარებულ კვლევებზე ცნობილმა მეცნიერმა შერმაზან ყაყიჩაშვილმა პირველი სტატია გამოაქვეყნა. ბატონმა შერმაზანმა გამოაქვეყნა პირველი სტატია, სადაც იყო შემოთავაზებული მეთოდი სპეციალურ პოლარიზაციულ გზნობიარე მასალებზე, როგორ შეიძლება ჩაწერა პოლარიზაციის მდგომარეობის და აღწარმოება.
ეს მეთოდი შემდგომში დაფიქსირდა როგორც მეცნიერული აღმოჩენა და აქ საქართველოში ამ ლაბორატორიაში დაფუძნა ფიზიკაში ახალი მიმართულება პოლარიზაციული ჰოლოგრაფია. პოლარიზაციულ ჰოლოგრაფიას დიდი გამოყენებითი პოტენციალი აქვს სხვადასხვა სფეროში. ქართველმა მეცნიერებმა შეიმუშავეს ინოვაციური პოლარიზაციულ ჰოლოგრაფიული დიფრაქციული ელემენტი, რომელთა მეშვეობით პოლარიზაციის მდგომარეობის სრული ანალიზის ჩატარება მყისიერადაა შესაძლებელი. ამ ელემენტის საფუძველზე ჩვენ შევიმუშავეთ მნიშვნელოვანი დოკუმენტების, პასპორტების, სამრეწველო პროდუქციის გაღალბებისაგან დაცვის პოლარიზაციულ ჰოლოგრაფიული სისტემა. ეს სისტემა შეიცავს პოლარიზაციულ ჰოლოგრაფიულ ელემენტებს და სპეციალურ ოპტოელექტრონულ მოწყობილობას აი ამ ელემენტების ნამდვილობის დასადგენად. ჩვენ ახლა ვამუშავებთ მეთოდს, ელიფსომეტრული მეთოდი ქვია მაგას, რომლის საშუალებითაც შეგვიძლიათ ძალიან წვრილი ფენის სისქის გაზომვა ატომის მეათედის ზომით, ანუ დაახლოებით 0.1 ანგსტრემის ზომით. ეგ არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სიზუსტეა და სხვა მეთოდებით ასეთი სიზუსტის მიღწევა ძალიან ძნელია და ნანოტექნოლოგიაში და მიკროელექტრონიკაში ეს ძალიან საჭიროა.